იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს თანამშრომლებსა და სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერიის წარმომადგენლებს შორის გაიმართა სამუშაო შეხვედრა მიწის სისტემურ რეგისტრაციასთან დაკავშირებით. სიღნაღის მუნიციპალიტეტში აქტიურად მიმდინარეობს საველე სამზომელო სამუშაოები, დღეის მდგომარეობით აზომილია 25000 ნაკვეთზე მეტი, პროცესში ჩართულია მოსახლეობა აქტიურად, საჯარო რეესტრის სამზომელები უზრუნველყოფენ ყველა მიწის ნაკვეთის იდენტიფიცირებას, აზომვას, კონფიგურაციის განსაზღვრას და საჯარო რეესტრის მონაცემთა ბაზებში ასახვას. დღის განმავლობაში ამზომელები მთელი ქვეყნის მასშტაბით ზომავენ საშუალოდ 3500-დან 4000-მდე მიწის ნაკვეთს. შეხვედრაზე ესწრებოდნენ მერიის წარმომადგენლები ადმინისტრაციული ერთეულიდან. ამ შეხვედრაზე წარმომადგენლებმა მიიღეს ინფორმაცია საჯარო რეესტრის თანამშრომლების მხრიდან სისტემურ რეგისტრაციასთან დაკავშირების პროცედურებზე და მიმდინარეობაზე. ასევე მათ მიერ დასმულ კითხვებზე მოხდა პასუხების გაცემა.